უძველესი ეს წინააღმდეგ წავიდა ბრძოლა. ჩემი უძველესი ეს წინააღმდეგ წავიდა ბრძოლა. ამბობს ხო? მე ვიტვირთავ იმას, რომ ჩვენ ეკლესია მას ხალხისგან განათავისუფლა. პატრიარქის ქორეპისკოპოსის სკანდალური ქადაგება. მეუფე იაკობმა საპატრიარქოს შიგნით არსებული დაპირისპირების დეტალები საჯარო გახადა. ბრძოლა გავლენებისთვის თუ ბრძოლა საპატრიარქოს დისკრედიტაციისთვის. პატრიარქის ქორეპისკოპოსი ღია დაუპირისპირდა საპატრიარქოს უსაფრთხოების სამსახურის უფროს. პატრიარქის გვერდზე ძალების სალომე ხოლმე ზნეს და ისინი თვითონ ერდებიან. შეერო ეკლესიის ძინავდი წახო. შეკვეთების მისცემას დაიწყე. ამიტომ მიუხედავად ყველას მიუხედავად. პატრიარქის ქორეპისკოპოსის მუქარა და პატრიარქის უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პასუხი. ვეჭი დაო და გადავიდე კონფლიქტში ჩავდე. თუ არ ვერცხებ უბრალოდ კონფლიქტში. ამეთ რა აპატიოს ხარ, რა ლოგოს ხარ. სკანდალი, რომელიც პრესის ფურცლებზე გაჟონილ ინფორმაციას მოჰყვა. სტატია, სადაც ჟურნალისტი წერს, რომ საპატრიარქო მეუფე თეოდორეს თბილისის ცენტრში მილიონ ნახევრად შეფასებული პენტჰაუსი ჩამოართვა. დაიწერა ერთ-ერთ ეპისკოპოსზე, ქორეპისკოპოსზე სტატია, რომელიც იყო სიცრუე. 22 დეკემბერს წმინდა სინოდი იკრიბება. გახდება თუ არა საპატრიარქოს შიგნით დაწყებული დაპირისპირება მსჯელობის საგანი. სასულიერო პირებს შორის ომმა პრესის ფურცლებზე გადაინაცვლა. მამა თეოდორე გიგნაძე და მამა ალექსანდრე გალდავა დეკანოზმა დავით ისაკაძემ ეკლესიის მტრებად და მწვალებლებად შერაცხა. ეს სამღვდელოება, რომელიც აი ესე ბუჩქებში არის ჩასაფრებული, მე მინდა პირდაპირ დავასახელო ისინი. თეოდორე გიგნაძე, ასევე ალექსანდრე გალდავა. თქვენ იცოდეთ, რომ ეს მღვდელმსახურები არიან ეკლესიის მტრები. დიდი დაპირისპირება სასულიერო პირებს შორის სოციალური ქსელით დიდ დებატებში გადაიზარდა. რასაც ყოველდღიურად ვისმენ და რასაც ვკითხულობ ამაზე გაჩუმება, ერისა და ქვეყნის წინაშე ხალატის ტოლია. დრო არ იცდის, თუ არა ამ დაჯგუფების ხუშტურებმა თუ გაიმარჯვა, მოხდება საქართველოს ეკლესიის თალიბანიზაცია. ის გახდება ჩაკეტილი ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეროვნული, ანტიქრისტიანული არსის სექტა. დაპირისპირების ფონზე ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა პირდაპირ დაწერა, რომ ეკლესია განხეთქილების ზღვარზეა. უნდა შევევედროთ უფალს, რათა ჩაერიოს ამ მდგომარეობაში, რათა ეკლესიაში არ მოხდეს განხეთქილება. ვიდეიდან ასეთი საშიშროებაც არსებობს. რა ხდება საპატრიარქოში? რატომ დაუპირისპირდნენ ერთმანეთს სასულიერო პირები და რისთვის მიმდინარეობს ბრძოლა? თუ ჩვენ შეგვეშალა არ ჩვენი ეკლესიიდან და არ ჩვენი ქვეყნიდან არი აღარ დარჩება. დღეს სასულიერო პირები, თეოლოგები და საზოგადოება, როდესაც კითხვები პასუხს მოითხოვს, ვიკრიბებით აქ, რუსთავი ორზე, არჩევანში.